იტალიის სამხედრო ბარის მთავარსაავადმყოფოში ახალგაზრდა ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობის ერთ-ერთი საშუალება მუსიკაა. ანესთეზიისა და ქიმიოთერაპიას ყოველთვის თან ახლდა ნერვიულობა, შფოთვა და ძინააღბდეგობა, თუმცა ახლა ფილიპოს დამსხურებით განწყობული გარემო და განწყობაა. ახლა პატარებმა იყინენ რომ ფილიპოსთან ითამაშებან. მათი ყურადღება ინსტრუმენტებსა და ინტერფერსია გადატანილი, რომლებსაც მათ მოსწონდა. ბავშვებს დღე არასდროს დაიწყდებათ. დივენტა, ანკე პერი ბამბინო, ილ რიკორდო, თერაპევტი არ ამხოლოდ მუსიკის ექსპერტი, არამედ ის ექიმების, ექთნების, ანესთეზიოლოგებისა და ფსიქოლოგების გუნდის განუყოფელი ნაწილია. ასეთ როს მუშაობისას აუცილებელია ადამიანს კონდეს არამხოლოდ ბავშვებთან მუშაობის შესაძლებლობა, არამედ უნდა შეეძლოს ისეთ დაავადებებთან გამკლავებაც, რომლებსაც დიდი გავლენა აქვს ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ასევე საჭიროა გუნდური მუშაობის უნარებიც. In questo ospedale di Bari i pazienti ricevevano strumentad musical book, o terapias iqeneben romelis aramkholot gasartogi sashualeba aramedim programis nazlia romelis sameditsino protsedurabs ukro mosakherkhbeltsa da efektians khabis curnalobis es metodi barisaavadm qoposhi daizqoda shemde 32 tsentrshi gavrtselda 10 tsleiani gamotsdilibis shedegebi da publikatsia ertert prestijul sametsniero journalchit tsdaibechda Il nostro ruolo al Cornelobis chatarabis garda chveni funktsia sirtuleebis miukhadavat gark'ouli situatsiebi da rialoba opromisagebi gavkhadot. პაციენტების მართვა ნიშნავს მათზე ზრუნვა სხვადასხვა ხერხის გამოყენებით, როგორებიცაა მაგალითად ჩინაური ცხოველები თერაპია, სპორტი, სხვადასხვა აქტივობა თუ მშობლების მხარდაჭერა. პაციენტებსა და მათთანაცავებზე ზრუნვა ნიშნავს ტრადიციული მკურნალობის იმ მეთოდების ეფექტურობის გამოჯებას, რომლებიც ჯერ კიდევ ფუნდამენტურია. გვერდ ამდენიმე ათეული წელია რაც პაციენტების სრული განკურნების შემთხვევები 20%-დან 80%-მდე პროცენტამდე გაიზარდა. ეს კი მუსიკის დამსხრებაც უნდა იყოს.